ხელმწიფეობრიობას ყველაზე დიდი ზიანი მოუტანა ლეიბორისტული პარტიის აკრძალვამ, რის თაობაზეც სამარცხვინო პარლამენტმა მიიღო კანონი, მათ შორის ოპოზიციის მხარდაჭერითაც, რამდენიმე თვის უკან და რაზედაც არცერთ ამერიკულ ინსტიტუტს დასავლურ წარმომადგენლობას, მათ შორის ამერიკის ელჩს კელი დეგნანს, პროტესტიც კი არ გამოუხატავს, არათუ მოსულა ჩვენთან და სოლიდარობა გამოუცხადებია. ასე ხდება ეს ისეთი აქლემია, რომელიც ყველას კარზე დაიჩოქებს. როდესაც ჩვენ გაგვიკეთეს ეს პირველად, მაშინ უნდა ეტეხათ ამბავი საელჩოებს და ამ გრანტით გამოზრდილ არასამთავრობოებს. მაშინ ეს აღარ მოხდებოდა. ქვეყანაში არის დიქტატურა, ეს უნდა აღვიქვათ და გავიგოთ. Თუ ავანტყობს დიაგნოზი არ დაუსვით, მკურნალობა შეუძლებელია წარმატებით დამთავროს. დიქტატურა ნიშნავს იმას, რომ რა კანონსაც უნდა მიიღებენ და რასაც უნდა გააკეთებენ. Და დიქტატურა ნიშნავს იმას, რომ ხალხის დიდი საპროტესტო ტალღის გარეშე მას ვერ მოიცილებთ, მარტო სიტყვიერ განცხადებებით. Და ნიშნავს თუ არა ეს, რომ ქვეყანას აღარ ეყოლება ერთ-ერთი დამოუკიდებელი ძალა, რომელიც ვთქვათ, არავისთან არ ათანხმებს და მის ქმედებებს. Მე არ ვიცი ახლა ის ზალა რამდენად დამოუკიდებელი იყო, როგორც ჩანს ეგ ამერიკელების შექმნილი ინსტიტუტია, იმიტომ დარბის ის ელჩი გამწარებული, მაგრამ ამერიკელ მეგობრებს აქ უნდა პოლიტიკური პარტიები გაეძლიერებინათ. ეს იყო დემოკრატიის დაცვის გარანტია, ეს იყო ნორმალური განვითარების პერსპექტივა ჩვენი ქვეყნის და მე ის დემოკრატიული პარტიები, გაძლიერებული პოლიტიკური სუბიექტები არავის არ მისცემდნენ უფლებას ხელში ჩაეგდო სახელმწიფო ძალაუფლება და გაეუქმებინათ აი ესეთი დამოუკიდებელი ინსტიტუტები. აი როდესაც ფესვები დალპადა, ფესვები არა აქვს ხეზე და ეს ხმარტო ზედაპირზე დგას პირველივე წამომბერვაზე, იგი იქცევა და ეს დაემართათ ამათაც. უკვე რამდენი წელი 2000 წელია, მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორები მხარს უჭერენ ერთ რომელიმე პარტიას. ჯერ მოკლაკეთა კავშირი შევარნაძის ხათრით, მერე ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის ხათრით, ეხლა ქართულ ოცნებას ივანიშვილის ხათრით და ხათრი ხათრიო და ბოლოს აგერ შედეგების სახეზია და ეს მხარდაჭერა მიდიოდა სწორედ პოლიტიკური პარტიების განადგურების ხარჯზე.